Գորիս Շոթաչոչեշվილის სახელობის სპორტული სკოლის კიკბოქსერებმა თბილისში გამართულ საქართველოს ჩემპიონატზე წარმატებით იასპარეზეს და უკან 4 პირველი, 2 მეორე და 7 მესამე ადგილით დაბრუნდნენ. აღნიშნულ ჩემპიონატზე პირველ ადგილზე გავიდნენ და ოქროს მედლებს დაეუფლნენ საბა ტერმაკოზაშვილი, ნინო ანესაშვილი, ნიკა მთიულიშვილი და ლუკა თოფჩიშვილი, რაც ეხება ვერცხლს, მისი მოპოვება შოთიკო გიგაშვილმა და საბა წიწიკაშვილმა შეძლეს. Şimdi შეხვედრას გორის კიკბოქსერები მიმდინარე წლის აგვისტოში ბათუმში გამართავენ. ქალაქ თბილისში ჩატარდა რიგით 22 საქართველოს ჩემპიონატი, სადაც მივიღეთ მონაწილეობა მე და ჩემმა გუნდმა. ვიყავი კარგად მომზადებული და ჩავატარე სამგზლო და გავიმარჯვე. გავხდი ჩემპიონი. მივიღეთ მედლები, სასაჩუქრე მედლები, სიგელი და დასაჩუქრე თესმანებით. ჩავატარე სამგზლო, ორი მოვიგე ქობულეთელთან და ბათუმელთან, მესამე წავიდე კახეთთან. შემდეგი მომავალში იქნება რომ ჯერ საქართველო მოვიგო, შემდეგზე ევროპა და მსოფლიო და ოლიმპიადები. ამ ადგილის 30 ივლისიდან 4 ივლისამდე იმართებოდა ქალაქ თბილისის საქართველოს ჩემპიონატი კიკბოქსინგში, სადაც მონაწილეობას იღებს ჩვენი სპორტკოლის ნაკრების გუნდი 13 სპორტსმენით. 4 სპორტსმენმა დაიკავა პირველი ადგილი, 2-მა მეორე, 5-მა მესამე. შედეგით გვაყოფილი ვარ ბიჭები, კარგი მომზადებულები და შედეგით გვაყოფილი ვარ.